თუ რაიმე პრობლემა გაქვთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ვერ ადგენთ რაშია საქმე, იყავით ერთგან, მეორეგან, იქ ექიმთან, იქა და მაინც ვერ დაადგინეთ და ამ დროს რაღაცა გაწუხებთ, რა, დაუშვათ იცის ღამის საათებში საღამოს დაწვებით ფეხების ტკივილი, იცის გაურკვეველი დისკომფორტი, სისუსტე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბევრი სხვა სიტუაცია. შეგიძლიათ მომწეროთ აი ამ იმეილზე, რომელსაც ეხლა დაინახავთ ქვემოთ და პირველი კონტაქტი ჩვენთან აბსოლუტურად უფასო საჩუქრად არის, მოგვწერეთ რაშია საქმე, რაც შეიძლება დაწვრილებით და ჩვენ აბსოლუტურად უფასოდ საჩუქრად პირველ კონსულტაციას ჩაგიტარებთ უფასოდ, მოგწერთ რა უნდა ქნათ, რაშია საქმე, მოგცემთ მიმართულებას, ზოგ შემთხვევაში რჩევებსაც, რომელიც სრულიად საკმარისი შეიძლება აღმოჩნდეს იმისთვის, რომ ეს პრობლემა გადაჭრათ. არ დაიზაროთ, მოგწერეთ ელექტრონულ ფოსტაზე, ჩვენ აუცილებლად გიპასუხებთ კონკრეტულად.